ნიჭიერის გენერალური სპონსორია ლიბერტი ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. ვერ ვიტანე გეცუნებს. თავი ამატკია მსუნმა კაცო, რა არის ეს? ოჰო. ასეთი იდუმალი სტუმარი ნიჭიერს არასდროს ყოლია. დამიჭერ. აუ დროზე ქენით არ შემიძლია ამსუნი სატანა რა დავიტანჯე. თუდად ვარმე. ძალიან მინდა რომ უკვე დავაჭერო. უბრალოდ დაკეთ გამოიხედეთ. ბრძენო კაცო. დაგველაპარაკები? ლაპარაკი არიცით? გოგო არ ლაპარაკობს, რა გაუწყალეთ საქმე? გამოიგდო მხარი, გაანებეთ თავი. გესურით იმ ჯოხს ბოლო-ბოლო. კაი, დაიწყე კეთება ჯადოსი, მიდი. რაღამ ჩამოვარდა იმ ჯოხიდან. მადლობა, ჩააქრე წაიტანე. ჩააქრე რა ისუნი გეყვეწები რა. ჩააქრე ისუნი თუდათა ვარ. მორჩა ამბავი. კაი. ეს გიჩვენე. ახტება კი არა. მია დარგეული. რამ სიმძიმეა. წადი აქედან. წადი აქედან. წადი, წადი აქედან. ასე გააცუცურა კაბანიკომ ყველა. აგამიკეთ ამ ნაზირავამ, ა? ო რამდენი ხანია ვდგევარ ვიღაცა წინდა და დოკუმენტი გადავიდა. გააცუცურა კარა. გააცუცურა. მამა ვინი ვარ შემოზეროდი? 5 წელი რაცა იქნებია. მე რა გე? კი ვიფიქრე ვანიკო, სადახარ გამოდიმეთ კი და თურმე ეს არ არის ვანიკო? არჩენ არიწოდი? მმ